მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, ღამის საუბრებით ტაროსთან, ორაკულთან. თქვენ წინაშეა ორაკული და ოშო ძენ ტარო. Და ვისაუბრებთ ასე თემაზე. Რაც არ გასვენებთ, რაშია თქვენი სულის წამალი? Ნახოთ აბა, შევეკითხოთ ორაკულსაც და ოშო ძენ ტაროსაც. Აბა ნახოთ, ორივე შევეკითხოთ. Რაში მდგომარეობს თქვენი სულის წამალი, რაც არ გასვენებთ? Ჯერ გითხოთ ოშო ძენ ტაროს მოდით. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. Შეიძლება თქვენი ყოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. Ვიდეო აქტუალური იქნება ყოველთვის, როცა მნახველი ნახავს მას. Სეზონის მიუხედავად. Ახალი წელი ახლოვდება, წლის ბოლო თვეა. Უკვე განწყობაზედაც მეტყობა, ახალი წელი ახლოვდება. Და ნახოთ ღმერთმა ინებოს ყველაფერი იყოს ისე, როგორც ჩვენს გულს გაეხარდება. ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენთვის და ყველასთვის. Ჩვენი ოჯახებისთვის. Ხო, ესე იგი, მიმდინარეობს ღამის საუბრები ტაროს არხზე და საუბრობთ ასე თემაზე, შეგახსენებთ. Რაც თქვენ სულს არასვენებს, რა არის ის? Რაში მდგომარეობს ეს? Რა არის თქვენი სულის წამალი? Აი ესე, დავაკონკრეტოთ, რა არის თქვენი სულის წამალი? Ოშოძენ ტარო გაიშლება სქემის მიხედვით და მივყვეთ. Პირველი, თქვენ ეხლა, თქვენი ფიქრები, თქვენი განცდები. Ნახოთ, როგორ ხედავს თქვენს ფიქრებს, თქვენს განცდებს. მეორე, რასაც ისურვებდით ახალ მომავალ წელს. მესამე, თქვენი სურვილის განხორციელება. როგორ ხედავს ოშო ძენ ტარო ამას? თქვენი სურვილის განხორციელებას ახალ წელში. ახალ წელს, ხო. მეოთხე, რას მოგიტანთ სურვილის აღდენა? Რას მოგიტანთ სურვილის ასრულება, აღდენა? მეხუთე, როგორ იქნებით ამ სურვილის ასრულების გარეშე? Აი დაუშვათ რომ არ ახდეს ეს სურვილი, როგორ იქნებით? როგორ იქნებით სურვილის გარეშე და როგორ იქნებით სურვილის ასრულების შემთხვევაში? Აბა მივხედოთ ახლა საქმეს. Პირველი, თქვენ ახლა, თქვენი ფიქრები, განცდები, ნახოთ. თქვენი ფიქრები, თქვენი განცდები. ახლა ვიღაცების ფიქრები დაიჭირა ტარომ და მომაწოდა კოშკი. Თქვენი ფიქრები და თქვენი განცდები. Აი ზუსტად ასეთია, როგორც ხატია აი ამ არგანზე. ნახეთ? განცდები, ელვა, სტრესი, გულის ტკივილი, სულის ტკივილი და მოკლედ ასე. ხო? ეს არის განსაცდელი, ემოციური, სულიერი ტკივილი. ერთგვარი განსაცდელი, რომელიც გააიასნებს, ნათელს გახდის ყველაფერს, რაც უნდა წავიდეს წარსულში. და ეს თქვენ უნდა გაანალიზოთ, რატომ მოხდა ასე, რისთვის მოხდა. Იქნებ თქვენ საკეთილდღეოდ მოხდა, ხო? თქვენ კი გინდოდათ, რომ ეს არ მომხდარიყო, მაგრამ იქნებ თქვენ საკეთილდღეოდ მოხდა. Ძალიან ხშირად ხდება ჩვენ ცხოვრებაში მოვლენები, თუნდაც მტკივნეული, დიახაც განსაცდელები, რომლებიც უარესობისაგან გვიცავენ. იცით თქვენ? უარესობისაგან გვიცავენ. ასე რომ შეიძლება აი ეს განსაცდელი, რომელიც ახლა აი აქ ჩანს და აი ამ არკანმა მე მომაწოდა თქვენი ფიქრები, რომელიც უფრო მეტად აკუმულირდა ახლა თქვენს აუდიტორიაში და უფრო მეტად იმოქმედა აი ტაროზე. Და აქ აისახა თქვენი განწყობა. აი ამ კოშკის არკანში. ეს არის ადამიანთა ფიქრები, ადამიანთა განცდები, რომლებიც სასოწარკვეთილებაში არიან ჩავარდნილები და მინდა გითხრათ, რომ არავით არის საპანიკო აქ არ არის. მიიღეთ ეს განსაცდელი, როგორც თქვენი შველა, თქვენი ახალ გზაზე გაყვანა, თქვენი მიმართულების შეცვლა, თუნდაც გზის მიმართულების შეცვლა. თქვენ ხო მიდიოდი ამ კურსით, ხო? ამ გზით ხო მიდიოდით და შეხვდათ ეს, ხო? აი ამ ეს გაგხდით თქვენ იძულებულს, რომ თქვენ შეიცვალოთ კურსი. გესმით?
ეს იყო ძალიან კანონზომიერად, ძალიან მიზანმიმართულად სამყაროს მიერ. Ჯერ ერთის მხრივ ხო განსაცდელი მოგივლინათ, მეორეს მხრივ დაგაკვირდათ, როგორ გაივლიდით ამ განსაცდელს, მესამეს მხრივ როგორ ჩააბარებდით ამ გამოცდას, მეოთხეს მხრივ, როცა უკვე აუცილებელი გახდა, რომ თქვენი აი ეს კურსი შეგეცვალათ და თქვენი იძულებული გახდებით, რომ შეცვალოთ ეს კურსი. Ან ეს კურსი შეცვალოთ, ან ძველ კურსს დაუბრუნდეთ და აი ამ მოვლენის გარეშე, უბრალოდ. Ai ragața romohta, am în moicla tavia, se uitcat, am movlenam, am situația, da, asrulam situația, am tavia si cicli, da, gadis. Tu ai nici hore bidan, ar sol și. Am vreme si masa nici n-au soihla, gagoet am ar sol și aia movlena s-ho. Ibaton, itiret, ivișuișet, mă gram gaușit, ar sol și ca dithast iril de glova, arguinda, imdorocin, guagust, telit horeba. Და ჩვენს ხელში ჩვენი დარჩენილი აი ცხოვრების გზა, რომელიც ჩვენ უნდა გავიაროთ ძალიან ჭკვიანურად, ძალიან გონივრულად. Და ამ განსაცდელმაც რა თქმა უნდა ჩვენ შეგუძენს ეს განსაცდელი, ასეთი განსაცდელები ჩვენ შეგუძენს ჭკუას, გონებას, რწმენას, ნებისყოფას გაგვაძლიერებს, ხო, გაგვაძლიერებს. Ასე რომ სულაც არ არის ცუდი კოშკი, მინდა გითხრათ. Ისე რომ იცოდეთ, ცრემლებიც ძალიან კარგი გამწმენდია ბიოველის, როგორც მენტალურ დონეზე, ასევე სხეულის დონეზე ცრემლი. Ასე რომ თუ გეტირებათ, იტირეთ, იმიტომ რომ გასუფთავდება ასეთნაირად თქვენი კარმული და სოლის და სხეულის აი ეს ფიზიკური სხეული გასუფთავდება, მოკლედ. Მეორე, რასაც ისურვებდით ახალ მომავალ წელს. Რასაც ისურვებდით, ნახეთ. Iluzii cu eșchart, iluzii smirma, uprostorat, iluzii epși. Nu gândat răgază, bedinireba moște să răgază abstractuli, nu upro abstractuli, ho. Eșari iluzia, dar realoba, eșari iluzia. Mimitat cu un gas alot upro argi variante, eșari vizualizația, iluzii zgareșe. Vizualizația, ki gas sota iluzia, smagram imgans hoie bitrom. Iluziași areșueba, ადამიანი და ის iluzia arunda იყოს არარეალური. Anu, unde și e sa vame bodes, tkvens pirovne bast, tkvens schaure bast, tkvens realur schaure bast, unde și e sa vame bodes. Dar vizualizația, ki s-ar realoba. Rats, nu, asi procenti dan, otmuzati procenti, tkvens helși, arom, cam hoțil de ses, perspectiva aris, vizualizație. Tkvens da sa hul mizani, ceai picret, bolo cadri, da, იგრძენით, რომ აი თქვენ უკვე იმყოფებით აი ამ ბოლო კადრში, აი ამ გამარჯვების კადრში და შეიგრძენით ყველანაირად აი ეს ემოციები, იმ ემოციებში იყავით, გესმით? Აი ასე განაგრძეთ ცხოვრება. Ის გზა, რომელიც მიდის აი ამ ჩანაფიქრამდე, დაადეგით იმ გზას და აი ამ ვიზუალიზაციის ბოლო კადრის ასე ვთქვათ, თვალწინ გედგეთ და ხშირად იფიქრეთ ამაზე და გაუყევით გზას. Imaze ki ari pikrot, ramdenat rtulia es gza, aramet ai imaze ipikret bolo kadrze, romelic tkuen gelodebat. Da danarcheni uke tkuen tuton shegetsqobat kheli da amas tkuen tuton nakhavt rogor mogemartebat kheli da rogor shegetsqobat kheli, rom tkuen miuakhlodet ai im dasakhul mizans. Kidev gimeurebt es unda iqos realizebadi, es unda iqos asrulebadi da ar unda iqos abstraktuli, ai magatat me rom movisuro kosmoshi gavprinde, aseti rame ar mokhteba kho esia. Ამიტომ რეალური უნდა იყოს, თქვენ შესაძლებლობებში უნდა შედიოდეს. მესამე, თქვენი სურვილის განხორციელება. აბა ნახოთ. თქვენი სურვილის განხორციელება. ეხლა აქ ამოდის ესეთი სიტუაცია, შედარება. თქვენ არ უნდა მოახდინოთ შედარება, რომ აი იმას მაგალითად მაგარი მანქანა ყავსა, მოდი მეც ვიყიდი. იმას მაგარი სახლი აქვს, მეც ვიყიდი. გესმით? აქ შედარება არ გამოგვადგება, იმიტომ რომ იმას შეეწყო ხელი. Ai ასეთნაირად ჩათვალა სამყარომ, რომ იმას მისა. Შეიძლება იმას გამოცდას უტარებს იმ მომენტში, იმ პერიოდში და მისცა ის. Და ერთგვარი განსაცდელია ეს და მისთვის გამოცდა, ხო? განსაცდელი არა. Ვიფიქროთ, რომ მშვიდობიანად მოიხმარს ის ადამიანი, მაგრამ ეს ერთგვარი გამოცდა მისი პიროვნებისთვის. Აბა როგორ მოიხმარს? Აბა როგორ გაუძლებს აი ამ ღვთის მადლს, ამ საჩუქარს, ხო? Ამიტომ თქვენ ნუ მიედრებით მას. Mova tkventanac amisi dro. Mova.
Sero arichka, arichka rot vizualizatsiis principit imokmedet, dasakhet gza da imozravet am gzit, am mimartulebit. Shemdeg. A, raz mogitant suvilis asruleba, kho, ese igi chven vart meramdeneze, mesameze. Modit vnakhot, raz mogitant suvilis asruleba, kho, imaze vtkvi. Mibazva ar gargebt, vtkvi, magiro vtkvi. Aba vnakhot suvilis asruleba. Ki batono. Vnakhot. Nu, chavtvalot rom suvils miagtsiet, uke suvili agisruldat da raz mogitant, ekhla es suvili vnakhot shekhedot. Raz mogitant es suvili. Raz mogitant es survili. Vinc ekhla chai pikret, daojakheba, daojakheba chai pikret, daqvileba konkretul pirovnebastan. Amovida eseti informatsia. Raz mogitant tkveni survili asrulebis shemtkhovashi. Ai, eseti argani amovida. Daojakheba. Tkveni survili qopila daojakheba konkretul pirovnebaze. Nu ratkma unda qvelaze ar vambob, es aris saerto gashla, sajaro gashla es. Ar dagaviqdet, es arari personaluri gashla. Magram vinț chai picret pirat urtierto baze konkretul pirovnebaze ai matvis aris es argani. Ak mesame shekitvashi tkveni survilis ganxortsieleba. Tkveni survilis ganxortsieleba chans ai asetnaira didi albatoba didi perspektiva. Ai es. Shemdeg meotxe ras mogitant es ras mogitant am survilis axtena. Raz mogitant am survilis axtena. Am survilis axtena mogitant am survilis es survili rom axteba tkven vaime enadameba. Am survilis axtena mogitant tkven gazlierebas, energias, simkhneves da ai roitqen tkvennairi bedinieri, ra vitsi. Albat gegonebat rom dedamitsis zupse aravin dadis. Iset bedinieri iknebit. Vnachot, aba Lenormand shevekitkhot, am survilis asrulebis shemtkhovashi rogor iknebit. Ras mogitan survilis axtena. Ras mogitan survilis axtena, pasukhi orakulisgan. Chen mevnakha kargit. Amas shekhedet. Amas shekhedet chemo kargebo. Es aris tuzis monetebi. Es aris stabiluri harmonizirebuli, uzarmazari bednireba, mzea faktiurat, kho, da mzestan asotsirdeba qvelanairi bednireba. Mzis gareshe, ganatebis gareshe, sinatlis gareshe, arsebobs rame, tsitsotsxle. Amiton ai es uzarmazari energia ikneba rgots gzamqlevi tkventvis. Ai am sagitxtan dakavshirebit. Rasats mogitant survilis axtena. Mehute, როგორ იქნებით ამ სურვილის ასრულების გარეშე? Ხო, ესეც არანაკლებ საინტერესოა, ხო? Როგორ იქნებით ამ სურვილის ასრულების გარეშე? Აბა ნახოთ. Როგორ იქნებით ამ სურვილის ასრულების გარეშე? Ეს იქნება, ну, стресული მდგომარეობა. Ეს იქნება стресული მდგომარეობა და აწერია კიდევაც стреси, ნერვიულობა, დაძაბულობა. დაძაბულობა, გამუდმებული დაძაბულობა. Ai როგორ ვიქნები, რანაირად ვიქნები, დავუშვათ კონკრეტულ პიროვნების მიმართ, დარჩება თუ არა ჩემთან, წავა თუ არა, დაუჯახდებით თუ არა, გესმით? Როგორ იქნებით ამ სურვილის ასრულების გარეშე და აი აქ კი, რას მოგიტანთ სურვილის ახტენა, მოგიტანთ ამას, ბედნიერებას და ორაკულის პასუხის მიხედვით, უზარმაზარი ბედნიერება, ტუზის მონეტები. Აი ესე. Da, ehla me mai intereseps. Ehla me mai intereseps, ki? Rogor ara gaviget, ras mogitan survilis axtena, magram. Ai ehla shevekitkhot, ramdenat aris perspektiva, rom es survili axtens, axtes. Tkveni es chanapikri, kho? Tkveni es chanapikri axtes. Ramdenat aris amisi perspektiva, shansebi. Vom nahot, am dinatari perspectiva, vom es survili agihtet. Erti, ori, sami.
ეხლა გეტყვით ასეთ რაღაცას. Პერსპექტივა არის ძალიან დიდი. Ოღონდ ერთი პირობით. Ნახეთ, პერსპექტივა არის ძალიან დიდი, თქვენი სურვილის ასრულების, ხედავთ? Ეს არის სიუხვე. Როგორი ხელშეწყობა გაქვთ სამყაროდან, უზარმაზარი მადლი გადმოდის. Ნახეთ, ინდა იანის ენერგიები, ხო? Ეს იმ შემთხვევაში ასრულდება, თუ გაითვალისწინებთ ტაროს რჩევას. Და ეხლა ვიაგეხსნით ამას. Თქვენი აზრები, რომელიც თქვენს გონებაში ტრიალებს, ესენი უნდა მოიშოროთ. Ეს არის ბალასტი. Შეიძლება ითქვას, თქვენი აზრების ბალასტი. Ეს უნდა გადაყაროთ. Წარსულში მოახდინოთ მისი გაშვება. Განეიტრალეთ. Როგორ ხდება ახლა მისი განეიტრალება? Იფიქრეთ პოზიტიურად. Როცა მოგეძალებათ ეს ფიქრები, წადით მეგობრებში, იარეთ ქუჩაში, ველოსიპედით ისეირნეთ, ну, რა ვიცი, რაღაცა გააკეთეთ ისეთი, რომ ოღონდაც ამ აზრებით არ დაიტვირთოთ და ეს აზრები არ შემოუშვათ თავში. Ნახეთ, ამ აზრებმა რა შეიძლება მოგიტანოთ? თქვენი სულის და სხეულის დაზიანება, რაც მერე საჭიროება გახდება, რომ ნუ მკურნალობა ალბათ. Აქ წერია კიდევაც განკურნება. Კურნალობა დასჭირდება თქვენს ორგანიზმს. Ამიტომ თქვენ აი ამ აზრების მოშორებით თქვენ განკურნავთ თქვენს სხეულს ფიზიკურ და მენტალურ დონეზე. გაითვალისწინეთ, ესე იგი, უარყოფითი, ნეგატიური ბალასტი აზრები გაუშვით წარსულში, რასაც თქვენთვის არ მოუტანია არაფერი ხეირი. Წარსულის მოგონებებს არაფერი ხეირი არ მოუტანია და ამიტომ გაუშვით, რაც მოხდა ცუდი, ის წავიდა წარსულში. Აღარ არის საჭირო ახლა მასზე ფიქრი, აღარ არის საჭირო იმ ფიქრების ტრიალი თავში. Იქიდან მივიღეთ გამოცდილება, გავძლიერდით ამ გამოცდილებით და მორჩა დასრულდა. ეს გავუშვით და აი ეს დაგვრჩა სულის განკურნება, სულის და სხეულის განკურნება და ბედნიერება. Შეიძლება ითქვას თამამად, რომ თქვენი სურვილის ასრულების პერსპექტივა 100%-დან 80%-ზე მეტი არის შანსი, ვინც ახლა მისმენთ. Და აი ასრულებული იყოს ეს პროგრამა, შეგიძლია დასკრინოთ, შეინახოთ თქვენს მობილურებში, იყოს შენახული, ოღონდაც მარტო თქვენი ცოდეთ, ნუ რავის მოაჩვენებთ. Აი ესე დასკრინეთ თქვენს ჩანაფიქრთან დაკავშირებით. მომავალ წელს თქვენი სურვილის ასრულების პერსპექტივა არის დიდი. Და დაემუშაოს აი ამ პროგრამამ, ამ არგანმა. სიუხვე. Აი ესე. Დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ ჩემო კარგებო. დიდი მადლობა მათ, ვინც გამოიწერეთ ჩემი არხი და ვინც ეხლა იწერთ. თქვენ შანსი გეძლებათ, ვინც იწერს ტაროს არხს, რომ აი ესე არ გამოგრჩეთ. აი ესეთი საჯარო გაშლები და ზოგჯერ პირდაპირი ჩართვებიც. რა შეეხება პერსონალურად ტაროს გაშლას, ვინც მოისურვებთ, შეგიძლიათ დამირეკოთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში. შეგიძლიათ დამირეკოთ შემდეგ ნომერზე 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენივე ჩართულობით, თქვენსავე შეკითხვებზე. Minda gisurot jamteloba, bedniereba, kargat qopna da ghtis parveloba konodet. Momoval shekhvedramde.